ენერგეტიკული ბირჟა მომავალ წელს გაიხსნება, ეს ოფიციალური თბილისის ოფიციალური დაპირებაა. განსაკუთრებული აქცენტი განახლებად ენერგიაზე კეთდება. შესაძლოა ქვეყანაში სხვადასხვა ინვესტორთან 70-მდე გაფორმებული მემორანდუმით $700 მილიონზე მეტის ინვესტიცია ჩაიდოს. პროექტების წარმატებით განსახორციელებლად მთავრობა ბიზნესის მხარდაჭერის მექანიზმებზეც მუშაობს, განიხილება ეგრეთ წოდებული CFD ხელშეკრულების ამოქმედება, რაც პროექტის განხორციელებისთვის ტენდერის გამოცხადებას და საუკეთესო პირობების მქონე კომპანიის შერჩევას გულისხმობს. 68 გაფორმებული მემორანდუმი და $700 მილიონზე მეტი მოსალოდნელი ინვესტიცია. 2022 წელი საქართველოში განახლებადი ენერგიის მიმართულებით განსაკუთრებით მნიშვნელოვანი აღმოჩნდა. მემორანდუმების ფარგლებში განსახორციელებელი პროექტების წარმატებით დასრულების შემთხვევაში ქვეყანა უახლოეს წლებში დამატებით $1,600,000,000 კილოვატ-საათ ელექტროენერგიას გამოიმუშავებს. ახალ გენერაციის ობიექტებს შორის მნიშვნელოვან ადგილს მცირე და საშუალო ჰიდროელექტროსადგურები დაიკავებს. მნიშვნელოვანია ეს პროექტები განხორციელდეს და ამისთვის მნიშვნელოვანია თანამედროვე პოლიტიკა, სახელმწიფოს მხრიდან მხარდაჭერა სექტორის და ის რეფორმები, რომელიც ტარდება ევროკავშირთან ასოცირების ფარგლებში, ენერგეტიკული გაერთიანების ფარგლებში, ფიქრობ, რომ პროგნოზირება ცდის საქართველოში საინვესტიციო გარემოს ენერგეტიკის სფეროში და ხელშეუწყოს ამ პროექტების და სხვა ახალი პროექტების რეალიზაციაში. უცხოური ინვესტიციების წარმატებით მოზიდვისა და ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულებების შესრულების შემთხვევაში ქართული მხარე არ გამორიცხავს, რომ ახლო მომავალში საქართველოში წარმოებული მწვანე ენერგია ევროკავშირის ბაზარზე გაიყიდოს. ამ გეგმის შესრულების ერთ-ერთ მნიშვნელოვან ბერკეტად შავი ზღვის წყალქვეშა დამაკავშირებელი ენერგეტიკული კაბელის მშენებლობა მოიაზრება. მოიაზრებთ პირველ რიგში საქართველოში გენერირებული ელექტროენერგიის ექსპორტი, მაგრამ ასევე ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს არის უფრო ფართო მასშტაბის, ეს არის რეგიონული მნიშვნელობის პროექტი და აქ საუბარია პერსპექტივაში მომავალში აზერბაიჯანში წარმოებული განახლებადი ენერგიების ექსპორტზეც, იმიტომ რომ აზერბაიჯანიც ახლა საწყის ეტაპზეა განახლებადი ენერგიების წარმოების კუთხით. ინვესტორების დაინტერესების ერთ-ერთ მთავარ გზად ქვეყანაში ენერგეტიკული ბირჟის რეფორმის განხორციელებაც განიხილება. ოფიციალურ უწყებებში ირწმუნებიან, რომ ბირჟა მომავალ წელს აუცილებლად გაიხსნება და პროცესი მეტად აღარ გადავადდება. ევროპის სხვადასხვა ქვეყნებთან ძალიან მჭიდრო კომუნიკაციაში ვართ და იქაც ეს ერთი ხელისფოსვით ბაზრის გახსნა არსად არ მომკვდარა. წლების განმავლობაში მზადდებოდა სისტემა და ბაზარი გახსნისთვის, ამდენად ის რომ გადაიდო ჩვენთან ბაზრის გახსნა არ ნიშნავს იმას, რომ რაღაცა უნდობლობა შეიძლება ამან გამოიწვიოს, ან კიდევ ასე ვთქვათ რაღაცა ნიჰილიზმის ნიშნები გააჩინოს. ქართული ბაზრის პოტენციალით საერთაშორისო და ადგილობრივი ინვესტორების დაინტერესებისთვის მთავრობა განახლებადი ენერგიების განვითარების მხარდამჭერ ინსტრუმენტზეც მუშაობს. საუბარია ეგრეთ წოდებულ CFD კონტრაქტებზე, რაც კონკრეტული პროექტის განხორციელებისთვის ტენდერის ჩატარებას და საუკეთესო პირობების მქონე კომპანიის შერჩევას გულისხმობს. ჩატარდება ტენდერი ამა თუ იმ პროექტებზე და თქვა საუკეთესო ყველაზე დაბალი ფასით მიღებული ესე თქვა კომპანია ვინც გამოიმარჯვებს, შეთანხმებიან რაღაც თანხაზე სახელმწიფოსთან და მეორე ეს კომპანია მაინც ივაჭრებს იმ თავისუფალ ბაზარზე და ბირჟაზე, რომელიც ახლა გადაიდო და უნდა გაიხსნას მომავალ წელს და განსხვავებას დაუმატებს მხოლოდ სახელმწიფო, ანუ ნავაჭფასად თქვა 4 ცენტი თუ იყო და 6 ცენტზე შეთანხმდნენ 2 ცენტს დაუმატებს სახელმწიფო. ანუ ამით ერთი ცხრი ფისკალური რისკებიც მცირდება სახელმწიფოსი და ანუ მეორე ცხრი ეს კონკურენციის პრინციპიც დასულია. წლებია ელექტროენერგიის გენერაციასა და მოხმარებას შორის დისბალანსი საქართველოს ერთ-ერთი მთავარი გამოწვევაა. შესაბამისად, სავარაუდოა, რომ ქვეყანაში წარმოებული ენერგიის ექსპორტი უახლოესი მომავლის პერსპექტივა არ არის. თუმცა, აღსანიშნავია, რომ 2030 წლის კლიმატის სტრატეგიის მიხედვით, ენერგოსისტემის დადგმულ სიმძლავრეში ქარისა და მზის სადგურების წილი 18%-მდე უნდა გაიზარდოს.